სიამაღლობელი ჩემთვის არის ნამდვილი ქართველი მებრძოლი ქალი. თითსა ჩამოსათვლელია ასეთი ქალები. მან სილა დგებოდეს კი არ გაარტყა, სისტემას გაარტყა. ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, დამპალ პოლიციას. უგულო პოლიციას გაარტყა. ამიტომ მადლობას ვუხდი მე პირადად, კი არა, მთელი ქართველი ხალხის სახელით. მზია ამაღლობელი არის ნამდვილი ქართველი მებრძოლი ქალი. დგებუაძემ ტკივილი იგრძნოო. ჯერ ერთი კაცი ქალის მიერ გარტყვეული ხელით ტკივილს არ იგრძნობს და კიდეც რო იგრძნოს, არ შეიმჩნევს. მზია ამაღლობელის სილის გაწვნა, როგორც გითხარით, არის სილის გაწვნა ქართული ოცნების დამპალ სისტემაზე. და მზია ამაღლობელი ამით ძალიან დიდ პატივს იმსახურებს ჩვენგან, ქართველი ხალხისგან. ეს ამბავი უფროსის ანუ პატივისცემაში არ ჯდება, ნამდვილად არ ჯდება.